ეზოთერიკას და კულინარიას ძალიან დიდი კავშირი აქვს. იმიტომ რომ ყველა ადამიანს ხელებში გვაქვს ბიოდენები და თუ დაუშვათ ცუდ ხასიათზე ვართ, შეიძლება ცუდად ვიმოქმედოთ ადამიანზე და ასევე მისი ენერგიაც გავასწოროთ. Follow me, my friend, to glory and the end. დღეს მე ვამზადებ ტვინს. რას აკეთებ, აბა? ტვინს. იმის ტვინს? ვისი ტვინია, კარგით გეტყვით. ჩემი ყოფილის. მე ვარ მარიამ ციმინძია, ექსტრასენსი და ოკულტისტი. დავიწყე ტვინის წვლეტვა. კარგად უნდა დავწყვიტოთ ტვინი. არ ვიცი გასინჯავენ თუ არა ჩემს კერძს, იმიტომ რომ მაინც შიშები ექნებათ. რამე ძლიერი ხო არ ჩავაბადე. ავთოსთვის მარტო მე თანახმავარ. პირველი ლუკმის მიღების შემდეგ შეფებს აუცილებლად პატარა თავბრუსხვევა ექნებათ, მერე დაეწყებათ ეიფორია და სიცილი, თუ მიმიღებენ, ყველაფერი კარგად ექნებათ. უკვე მე შინი არ მინდა ამის გასინჯვა. ითმი. ეს რა არის? ითმი აწერია. აი ნახეთ. ის ხელმოწერა. ეს ხელმოწერა არის? ხელმოწერა. არაბულად? რაღაც უკვე კი, არაბულად სხვათა შორის, მართლა. იცი რა მაინტერესებს? ეს ტვინს სპეციალურად გავს თუ გამოგივიდა რო გავდეს? არა, სპეციალურად გავს ტვინს. ანუ ტვინზე უნდა იმოქმედოს ამან? ემოციაზე. ავთო დაიწყე. მე ისე ძალიან ემოციური ვარ, შენ რაღაც უფრო მშვიდი ხარ. რადგან მე ვარ ეზოთერიკოსი ოკულტისტი, ეხლა ჩემი საქმე არ არის. ოკულტიზმი ცოტა საშიში არ არის? არა, ეს მიყვარს ძალიან. ოკულტიზმი არ იცი რა არის? განდევნა. ვისი? ვისი განდევნა შეიძლება იყოს? ვალები, ცეცხი. არ ვიცი, ვისი განდევნა. მაგრამ რადგან მე ვმუშაობ ხელებით, ენერგეტიკით, საკვებსაც კარგად ვაკეთებ. რაღაც ორიგინალურად მარტივი რეცეპტი მოგაწოდებთ. იცი რა, ცოტა საშიშად გამომიყურება. იქიდან ეხლა ამოხტება რაღაც ჰო-ჰო-ჰო. ესე იგი მარია ძალიან მაგრა მეშინია. მაჯლაჯ უნაა შიგნით. კარგი, გავსინჯო თუ რა თქმა უნდა. ავთო ჯერ შენ გასინჯე არ გინდა დამინდე რა. რა მოხდა? მაინც გასასინჯი გვაქვს და. დაიწყო მოქმედება უკვე. The category is eat or die. აი უკვე ხდება რაღაც საშიში. აი, ტვინია ტვინი, მაგრამ შიგნით რა დევს, რა არის? ტვინია შიგნით. რისგანაა ეგ ტვინი აი ესე დამზადებული? გავწევ. გატარებული ხორცი. ერისთვის დაადე ხიზილალა? სილამაზისთვის და გემოსთვის. ავთო ცუდად ხო არ ხარ? თუ ჯერ არ იცი? ავთო ცუდად ხარ? ბიჭო, არ ვიცი ცუდად ვარ თუ არა, მაგრამ არ ვიცი ხმის ტემბრი გაქვს ეგეთი, რამე მანერა გაქვს საუბრის. ასე ვარ. ცოტა ხო იცი, გაბრუებული რო ხარ. მე აღარ შევწამიცოდე. არა. ცოტა შემაქანა. მარიამ შენ თუ თქვენ გექნებათ რამე ქიმია ერთმანეთში და მე დავითანხმები ამჯერად. თქვენ შეუერთდით ბარემ. არ მინდა დაბოცხება და სასიამოვნოდ დამახვა თავი. კაი ავთო ეხა ნუ. ცოტა გასინჯე, მე გავსინჯე, ეხა შენ ჯერ. და რა, შენ რას ფიქრობ, რომ იყვი კი ის? თაფურ სხვებისას? მე? აჰა. ავთო მართლა რასაც მეტყვიან იმას. კაი.. ძალიან გემრიელი პიური და ხორცია. მე თაფლუ არ დამხვევია, ეტყობა კაცებზე მუშაობს მარტო. შენ უთხარი ისე მომწონს, ანუ ვისაც ჰქონდა სამუშაო, იმაზეც იმუშაო. არ გამოვაფიცე შუაზე არა. არა, კარგად. ნახოთ იცი? ძალიან კარგი. ერთი კაცი დამრჩა გადაცემაში, რა გამიკეთეს, ვერ გავიგე რა. რა დღეში? ამიტომ უნდა მოუბრწყინდე იმ ერთ კაცს. შეუფრთხილდები. რა ვიცი ახლა გემრიელი პიურე და ხორცია. ფერი არ მომწონს? კაი ეხა, რას მაშინებ? არა, კარგად ვარ, კაცო, ჩვენი ვარ. ჰა, თქვენ შენ გადაიწყებ? მოდი ეხა დავეშვათ დედამიწაზე და კულინარიულ შოუში მსგავსი ტიპის კერძები ვერ შეიძლება იყოს მოწონებული ჟიურის მიერ. ასე რომ ჩემგან არა. მაგრამ თქვენით ვარ მოხიბლული. ხო. ჯერ რა ლამაზი, მერე თმის რა ფერი, მერე როგორი საინტერესო გალბატონები ჩანდებით. დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაც ურთიერთობა შედგება ჩვენ შორის. მარია, მოკლედ ძალიან საინტერესო ქალბატონი ვთანადებით, მაგრამ მე მგონი კერძი მთლად შოუსთვის ვერ არის. კი ბატონო. ხო და მოდი ეხა ის მითხარი როგორ გამოვფხიზლდე მე. <laughs> რძე უნდა დალიო. უნდა აკოცო. I'm your home, I'm your hell, I'm the scent you always smell. Catch the gold, grind it down, all our dust is in the air. მომეხსნა ჯაჯო. მარია, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მისიამოვნე თქვენთან ურთიერთობით. ძალიან დიდი მადლობა. კარგად, კარგად. რძეც რო დავლიო? არ გიშველა კოცნა? მე მგონი უფრო გამაბრუა. You can't quit until you try. Can't live until you die. You can't learn to tell the truth until you learn to lie. Can't breathe until you choke. You gotta laugh when you're the joke. ცუდად ხო არ ხარ მართლა? Nothing like a few. ართო, ნუ მაშინებ. ანუ შეშინდები. დავაბრუნო ის ქალი გამოგიყვანოს. გაიკეთე საქმე. Just open your eyes. არ მჭირდება სადაც. Open your eyes. აგეხილა თვალი? რაღაცა ხმის ტემბრი გქონდა არა? არა, ვაფშე სასიამოვნო გოგო იყო, მაგრამ ახლა მე მგონი მე ისე გამეწე რომ მეთქი ამა რა უნდა მითხრა და რაღაცა უცებ. ნუ მაშინებ, ახლა მე ხო იცი არ მიყვარს ეგეთი რაღაცეები, ოკულტიზმი და არ ვიცი ოკულტიზმი ვაფშე რა არის, არ ვიცი. და თუ არ მაქვს რა უნდა გადნე განდევნოს. რავი, იქნებ გაქვს. არ იცი. რა კარგად გრძნობ მასთან ერთად თავს. ნუ განდევნოს. არა, ხმის ტემბრია უკვე რაღაც დამღამებული აქვს რა ეგეთ, რაღაცა. არა, ჯერ ლამაზ თვალები ქონდა ძალიან. თვალებში ვაფშე არ უყურებ. გეუბნები ხმა ქონდა რაღაცნაირად. ნუ იგონებ ახლა რაღაცებს, ჩვეულებრივ ხმა ქონდა. მე როგორი ხმა მაქვს? არა, ჩვეულებრივ. ავთუშკა მზად ხარ? კი. გავაგრძელოთ? მოხვედი ეგონს? კი. ია. არ გვინდა დაჯდო მაგ.